განაგძობთ ჩვენ მომდენო სტუმართან ლევან მახაშვილთან, რომელიც არის ქართული ოცნების საარჩევნოსის მე-17 ნომერი. მოგესალმებით, ბატონო ლევან. ახლა დაუკავშირდებით ბატონ ლევანს და აუცილებლად ჩართავთ მას პირდაპირ ეთერში. თქვენ უსმენით ანა წითლიძის შეფასებას სხვადასხვა პოლიტიკურ საკითხზე, მათ შორის მაკეინის ინსტიტუტის ანგარიშთან დაკავშირებით, რომელზეც სხვადასხვა საკითხზე არის რომელშიც საუბარი, და მათ შორის საუბარია იმაზე, რომ არასამთავრობოების ნაწილი, ქართული არასამთავრობოების ნაწილი ითხოვდა სწორედ საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას. ამ და სხვა თემებზე რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება ჩვენი მომდენო სტუმარი ლევან მახაშვილი, რომელიც, როგორც გითხარით, არის საარჩევნოსის მე-17 ნომერი. მოგესალმებით, ბატონო ლევან, მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენ გადაცემაში. მოგესალმებით თამარ, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოდით ისევ დავიწყოთ საუბარი მაკენის ინსტიტუტის ანგარიშით, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა. ანგარიში არის ჩამოთვლილი 7 ქმედება, რომელიც ამერიკამ და ევროკავშირმა უნდა განახორციელონ არჩევნებამდე. მათ შორის საუბარია ოცნების ლიდერებისთვის სამოგზაურო სანქციებზე, მედიის ფინანსური მხარდაჭერის გაზრდაზე, სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერაზე, არ შეასრულა გამჭვირვალობის კანონი, ასევე ოცნების ლიდერებისთვის, მათ შორის ბიძინა ივანიშვილისთვის, პირადი და ფინანსური სანქციების დაწესების შესაძლებლობა ის განხილვაზე, ასევე უვიზო მიმოსვლის შეჩერებაზე ქართველებისთვის. აქვე ნათქვამია, რომ ქართული არასამთავრობოების ნაწილი ევროკავშირისგან უვიზო რეჟიმის შეჩერებას ითხოვს. თუ აი ამ ჩამოთვლილ საკითხებიდან დღის წესს რიგში დადგება რომელიმე ან ყველა, მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება, რა პასუხისმგებლობა ეკისრება ქართული ოცნების ხელისუფლებას? თამარ, ზოგადად ჩვენთვის, ქართული ოცნების გუნდისთვის, მნიშვნელოვანია ყველა ობიექტური, პროფესიონალური ანგარიში. თუმცა სამწუხაროდ, რაც ჩვენ ნახეთ მაკეინის ინსტიტუტის ერთ-ერთ წარმომადგენლის ანგარიში, ეს ძალიან შორს არის როგორც ობიექტურობისგან, ისე პროფესიონალიზმისგან. სავსეა ეს ანგარიში, საზოგადოებამ ციხილა, მე ხოლმე დეტალებში აღარ შევავალ, თქვენც ახსენეთ 200 წიტყვით. სავსეა უამრავი რაღაც თვითსურვილებით, მანიპულაციური ინფორმაციით და ასე შემდეგ. და ამიტომ რაც ნახეთ, რა ჩანაწერებიც გაკეთდა, სრულიად მიუღებელი და მიუღებელია ჩვენთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის ჩანაწერი, რაც თქვენც ახსენეთ, ერთი ძალიან პატარა პასაჟი, ასე ვთქვათ, სადაც ავტორი ამბობს, რომ ქართველი არასამთავრობო ორგანიზაციების გარკვეული ნაწილი მათ არწმუნებდათ, რომ მნიშვნელოვანი იყო, რომ ევროკავშირის და საუცილებელი იყო ევროკავშირის, რომ საქართველოს მოსახლეობისთვის დაეწესებინა, შეეზღუდა უვიზო მიმოსვლა, რა თქმა უნდა აღმაშფოთებელია ყველასთვის. ჩვენ არაერთხელ ვახსენეთ და მინდა რომ ძალიან ხაზი გაუსვა კიდევ ერთხელ. ერთი მხრივ მოსახლეობამ უნდა იცოდეს, საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების აი ეს გარკვეული ნაწილი ეწევა ქვეყნისთვის მავნე საქმიანობას. და სამწუხაროდ ეს ახალი არ არის. ჩვენ ნახეთ თავის დროზე 2016-17 წლებში უვიზო მიმოსვლის ბატალიები. ვიხილეთ ცოტა აი ახლა გასულ წელს კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით ბატალიები. ჩვენ ისიც ნახეთ, როგორ დადიოდნენ კარდაკარ ევროკავშირის დედაქალაქებში და როგორ სთხოვდნენ, რომ საქართველოსთვის არ მიეცათ ეს სარგებელი. ამიტომ სამწუხაროდ ეს არც ახალია და სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ, როდესაც ასე იქცევიან არასამთავრობო ორგანიზაციების გარკვეული ნაწილი, ასე იქცევა ეს მოსახლეობისთვის. მაგრამ ამავე დროს საერთაშორისო დამკვირვებლებმაც, განსაკუთრებით ახლა ამჟამად წინა საარჩევნო კამპანიის რეჟიმში, ძალიან მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათაც ნახონ და გაიაზრონ, რომ ამ ორგანიზაციებს, ეს ორგანიზაციები არ არიან მოწყვეტილი პოლიტიკური დღესასწრებისგან. უფრო მეტიც, რასაც ხედავთ, რასაც ვაკვირდებით ბოლო პერიოდში, არის ის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ეს ნაწილი და პოლიტიკური პარტიები, მათ შორის ზღვარი არის პრაქტიკულად წაშლილი. ერთი და მეორეც ემსახურებიან ერთი და იგივე პოლიტიკურ დღისესრიგს და ფაქტობრივად ეს არასამთავრობო ორგანიზაციების, ეს წარმომადგენლები, ეს ორგანიზაციები ერთგვარ პოლიტიკოსებად ჩამოყალიბდნენ. ეს დამაზიანებელია როგორც ქვეყნისთვის, ასევე თავად იმ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, რომლებიც კეთილსინდისიერად გამჭვირვალედ ფუნქციონირებენ. მაგრამ ბატონო, აი თუ ქართველი ხალხი დაზარალდება, ხო, ამ შემთხვევაში საზოგადოება ვის მოთხოს პასუხს? არასერიოზულია ვიზა ლიბერალიზაციის თემაზე რაიმე კომენტარის გაკეთება. არ არსებობს არანაირი ობიექტური საფუძველი ამ თემაზე სპეკულირება. ეს არის მხოლოდ სპეკულირება. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას თავისი მიზეზები აქვს. თუ შევხედავთ ახლა რა ხდება, ხო, თავისუფლის მაძიებელთა რაოდენობა არ იზრდება, დანაშაულში მონაწილე პირთა რაოდენობა არ იზრდება, საქართველო ძალიან აქტიურად თანამშრომლობს რეადმისიის ხელშეკრულების ფარგლებში, ძალიან აქტიურად თანამშრომლობენ ფრონტექსის, ევროჯასტის
Europolis, ანუ საპოლიციო, სასაზღვრო, მართლმსაჯულების და სხვა სააგენტოებთან, ევროკავშირის სააგენტოებთან გულისხმობ. ამიტომ არანაირი საფუძველი იმისა, რაციონალური საფუძველი, რა თქმა უნდა, რაციონალური ობიექტური საფუძველი იმისა, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე რამე კითხვა გაჩნდეს, ამ შემთხვევაში არ არსებობს. ამიტომ მე თავ შევიკავებდი ამაზე შემდგომი კომენტარისგან. ოთხშაბათ ენერგიის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტი განიხილავს ორპარტიულ კანონ პროექტს ქართული ხალხის აქტის სხვა საკითხებთან ერთად ითვალისწინებს სავიზო სანქციებს იმ პირებისთვის, რომლებიც ხელს უშლიან ქვეყნის ევროინტეგრაციისკენ სვლას. ასევე რამდენიმე დღის წინ, სამ დღის წინ ჩვენ მოვისმინეთ, უბრალოდ ნახეთ ამერიკის ხმის მიერ გავრცელებული ინფორმაცია ბიძინა ივანიშვილის შესახებ, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ შტატებში შემუშავებული არის სანქციების პაკეტი. რას ნიშნავს ბიძინა ივანიშვილის სანქცირებაზე საუბრის დაწყება და რამდენად არის ეს შესაძლებლობა განხილვადი არჩევნებზე, ან თუნდაც არჩევნების შემდეგ? Тамар, ჩვენ რასაც ვაკვირდებით ბოლო პერიოდის მანძილზე, ეს არის ესეთი ორკესტრირებული შეტევა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, დისკრედიტაციის მცდელობა, რომელიც მთლიანად ჩდება წინასაარჩევნო კონტექსტში. თუ რო შევხედოთ წინასაარჩევნო გარემოს, წინასაარჩევნო სიტუაციას, საკმაოდ მშვიდად, უპრობლემოდ მიმდინარეობს წინასაარჩევნო პროცესი, მაგრამ ამის საპირისპირო რასაც ხედავთ, არის ეს მუდმივი მომეტებული, უფრო სწორედ ეს მომეტებული განცხადებები, რეზოლუციები. ჩემი აზრით მომავალშიც ასე გაგრძელდება, თუ უფრო არ მოიმატებს. მსგავსი ტიპის განცხადებები, რეზოლუციები, შეფასებები, კრიტიკა და ასე შემდეგ ერთადერთ მიზანს ემსახურება, მსგავსი ტიპის განცხადებები, რომ რაღაცნაირად წინასაარჩევნო გარემოში, იმ შვიდ გარემოში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ითამაშონ ადამიანების ემოციებზე, გამოიწვიონ რაღაცნაირად საზოგადოებრივი მღელვარება, რომ შემდგომ ამით, აი ამ ემოციებით, რაღაცნაირად გავლენა იქონიონ საარჩევნო გადაწყვეტილებებზე და საარჩევნო გარემოზე. სხვა შეფასებას, სხვა შეფასების გაკეთება გამჭირდება. სხვა ჩერჩ სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში დაგეგმილ შეხვედრას ემთხვევა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი შეერთებულ შტატებში, როგორც ვიცით, ირაკლი კობახიძე გამოვა გენერალურ ასამბლეაზე, შეხვდება გუტიერეს, მონაწილეობას მიიღებს მომავლის სამიტში, ასევე დაესწრება ბაიდენის სახელით გამართულ მიღებას, ოფიციალურ მიღებას. თქვენი ინფორმაციით, თუ აქვს მას სხვა ტიპის კონსულტაციებიც დაგეგმილი და ელოდებით თუ არა, რომ შესაძლოა მისი ეს ვიზიტი შტატებში იყოს ერთგვარი წინ გადადგმული ნაბიჯი ან ურთიერთობების გადატვირთვის დაწყება? ეს პოზიტიური სიგნალები თუ მოდის, ან თუ გაქვთ მოლოდინ? დიახ, სწორად აღნიშნეთ, საკმაოდ დატვირთული დღესასწრები აქვს საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რომელიც ამჟამად ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში. ნუ გაუსრეთ მოდით მოვლენებს, მაგრამ ერთი შემიძლია ნამდვილად თქვა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი იყენებდა წარსულშიც, დღესაც და მომავალშიც ყველა ფორმალურ და არაფორმალურ შესაძლებლობას იმისთვის, რომ საქართველოს ინტერესები იყოს დაცული. დანარჩენს ცოტა მოგვიანებით ვიხილავთ. კარგით, ოპოზიციის თამარ ბოდიშს ვიხდი, კიდევ შემობრუნდები. თქვენ ახსენეთ, რომ პარალელურად სენატში იმართება განხილვა, ესეც ძალიან კარგად მიუთითებს ის დროც, რომელიც არის შერჩეული თითოეული ასეთი გადაწყვეტილებისთვის, თითოეული ასეთი აქტივობისთვის, ასეთი რეზოლუციისთვის, ასეთი კრიტიკული გადაწყვეტილებისთვის, რომ რაღაცნაირად ერთის მხრივ დაფარონ ის პოზიტიური დღის წესრიგი, რასაც საქართველოს ხელისუფლება სთავაზობს მოსახლეობას, და მეორეს მხრივ, როგორც ეღანო ახსენე, გამოიწვიონ რაღაცნაირად საზოგადოებრივი მღელვარება და ამგვარად გავლენა მოახდინონ საარჩევნო გადაწყვეტილებებზე. მოდით შიდა ამბებს შევეხოთ. 33 დღე არის არჩევნებამდე დარჩენილია და ოპოზიციის გაერთიანების მცდელობაზე მინდა კითხოთ. ჩვენ წინა კვირას ნახეთ ხაზარაძე გახარიას, ნუ ამ ეტაპზე შაშლილი შეთანხმება, ასევე შემდეგ უკვე მიხელ სააკაშვილის შეთავაზება ახლებს და გვარამიას უარი ამ წინა დადებაზე. იცვლება თუ არა ქართული ოცნებისთვის მოცემულობა აი ამ ოპოზიციის შესაძლო გაერთიანებებით ამ გაერთიანებების გარეშე? უკვე არასერიოზულია, არაერთხელ ახსენე თქვენს კოლეგებთან ერთად აი ამ დაშლააწყობის საკითხებზე კომენტარის გაკეთება. ფაქტია, როგორც ჩანს, რომ ეს პარტიებიც, რა თქმა უნდა, ყველა თავის მხარდაჭერას ზომავს, აკვირდება, რამდენად აქვს რეალური შანსი 5%-იანი საარჩევნო ბარიერის გადალახვა არ გადალახვის. როგორც ჩანს, ამ პარტიებმა დაინახეს, რომ რეალური შანსი არ აქვთ ცალკე აღებული საარჩევნო ბარიერი გადალახონ, არ აქვთ საკმარისი მხარდაჭერა მოსახლეობისგან, და ამ ფორმით შიგნიდან თუ გარედან რაღაცნაირად ცდილობენ, რომ იმგვარი ფორმულირებები, იმგვარი გადაწყობები განახორციელონ, რომ რაღაცნაირად ეს შანსი გაუჩნდეთ და შევიდნენ პარლამენტში 26 ოქტომბერს. თუმცა ეს
ნაკლებად საინტერესოა ქართული ოცნებისთვის, ვინაიდან ამ ეტაპზე დარწმუნებულია 26 ოქტომბერს ეს კარგად გამოიკვეთება, ქართულ ოცნებას აქვს საკმაოდ მაღალი საზოგადოებრივი მხარდაჭერა, რომელიც ეს ჰაერიდან კი არ მოვიდა ეს მხარდაჭერა, საზოგადოებრივი მაღალი საზოგადოებრივი მხარდაჭერა მოვიდა სწორედ იმ პოლიტიკისგან, იმ მშვიდობიანი პოლიტიკისგან, რასაც ქართული ოცნება აწარმოებს. ამის საპირისპიროდ ოპოზიციური პარტიები მადასამწუხაროდ ვერ სთავაზობენ საზოგადოებას რეალურ დღისეს, მადასამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდაც, იმიტომ რომ ჩვენი საუკეთესო ინტერესია, ქვეყნის საუკეთესო ინტერესია, რომ ქვეყანაში არსებობდნენ ჯანსაღი ოპოზიციური ძალები, რომლებიც შეძლებენ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე საზოგადოებასთან და ზოგადად ხელისუფლებასთან ოპონირებას და საუკეთესო გადაწყვეტილებების მიღებას. დიდი მადლობა, მადლობა ჩართვისთვის, ლევან მახაშვილი, ქართული ოცნების არჩევნო სიის მე-17 ნომერი იყო დღის კურიერის სტუმარი, არჩევნებამდე ერჩება თვეზე 19. ჩვენ განვაგრძობთ დღის მთავარი პოლიტიკური საკითხების გაშუქებას. დღის კურიერი ამით დასრულებულია, მაგრამ ჩვენ გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ გადაცემას უკვე ჩემი კოლეგა სანდრო კაჭახიძე გაუძღვება. ნახვამდის, მადლობა რომ გიყვეთ.